მიმაჩნია, რომ სტავრობის შემცირება საერთოდ ძალიან ჯანსაღი პროცესია ყველა განვითარებადი ქვეყნისთვის. მით უმეტეს ჩვენთვის, თუცა ფუფუნება არ გვაქვს, დიდი ხარჯი გავწიოთ მთავრობის შენახვაში. Да, ამიტომ ყველა ევროპაში, ყველა ევროპის ქვეყანაში ეგ პრაქტიკა და მე ძალიან მიუსალმები მამუკა ბახტაძის ამ ინიციატივას. ჩემი აზრით ძალიან სწორია, ამიტომ ბიუჯეტი დაიზოგება ასე. არ ვიცი, ხო შეიძლება 5-3 მინისტროს გარდა ერთი იყოს, მაგრამ აკეთებდეს რაღაცას, ეკონომიკურად ლოგიკური არის, ალბათ. ყველაფრის შემცირება კარგია ხელფასის გარდა, მაგრამ რა შეასაკმე იცით, მაგას ცოტა დაფიქრება უნდა, ესე ხელაღებულად აიღო და სამინისტრო გააუქმო. არაფერ შედეგს არ მოიტანს. წინა წელშიდაც აღარ მახსოვს, როდის შეამცირეს სამინისტროები, მაგრამ ხალხის იმაზე არასახულა. სამინისტროების შემცირება ნამდვილად მისასალმებელია, იმიტომ რომ არ არის ამდენი სამინისტრო ამ პატარა ქვეყანაში, მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება ცოტა ახლა თანამშრომლების დაზარალება მოხდეს. აი ახლა ორი შეუთავსებლობა არის, ა დღევანდელი ეს სამუშაო ბირჟაზე, როგორც ასე ვთქვათ, რომ ამდენად ნაკლებია სამუშაო ადგილები, ისინიც სოდვანი არიან. კარგი ინიციატივა არის ჩემი აზრით, მაგრამ ნუ როგორც განცხადებიდან გავიგე, დიდად მოკლედ არ მცირდება შტატები და ის ადამიანები, ვინც იქ იმუშავებენ, მაგრამ დაახლოებით 11 სამინისტროზე მცირდება, ხო? თუმცა მაინც რჩება ჩემი ეს სამინისტროები, აი მაგალითად შერიგების და სამოქალაქო ინტეგრაციის სამინისტრო, დიასპორის სამინისტრო, კიდე ბევრი სამინისტრო, რომელიც მაგალითად შეიძლება საგარეო საქმეთა სამინისტროს შეერთს და კიდე ბევრი სამინისტრო არის ჩემი აზრით გასაერთიანებელი. რაც ნაკლები ხარჯი იქნება გაწეული, უკეთესია მე მგონი მოსახლეობისთვისაც. Ну, კარგი იქნება, მე მგონია, რა ვიცი, შემცირდება იგი. კარგი, დაიზოგება, შემოსავალი და შემცირი იგი. ხალხს თუ რამე მოხმარდება, თუ არაფერი არ გამოიის. ეს ყველაფერი მხოლოდ არის მოჩვენებითი თამაში, იმიტომ რომ არაფერი შინაარსობრივად არ იცვლება. უკვე ეს მართლა ხალხს წაადგება. მივესალმები და თუ კი ისევ დარჩება და ხალხს არაფერი სარგებელი არ ექნება, რა აზრი აქვს? მე მგონი აზრი არ ექნება შემცირებას. სწორია, ჩემი აზრით სწორია, იმიტომ რომ ეს ზედმეტი ბიუროკრატია ნაკლებად საჭიროა. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ვიტყვი სამინისტროს შემცირებაში, თუ ეს გადასახადებს არ იქნება დამოკიდებული და უბრალო მოსახლეობას წინსულასა და წინსულს წაადგება, მაშინ რა თქმა უნდა მომხრევ იქნები. აუ, ჩემი აზრით არც არის ამდენი სამინისტრო საჭირო რა. იმიტომ რომ არის ქვეყნები, რომელშიც მაგალითად შვედეთს 7 მინისტრი მართავს და ძალიან მშვენიერი ქვეყანაა, მე მგონი საქართველოზე ბევრად უკეთესი ქვეყანა არის და საქართველოს ბიუჯეტიდანაც არ გაუ ამდენი თანხები და ხარჯები რა. შემცირდეს. ისე რას ბევრი არიან.